საჯილასრულებისა და პრობაციის მინისტრის მოადგილემ არჩილ თალაკვაძემ გლდანის მერვე დაწესებულებაში სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაკავებული ყოფილი თანამშრომლები მოინახულა. თალაკვაძის განცხადებით, გავრცელებული ინფორმაცია, რომ დაკავებულები არაადამიანურ პირობებში იმყოფებიან, სიმართლეს არ შეესაბამება. როგორც მინისტრის მოადგილე განმარტავს, დაკავებულებს ყველა ის პირობა აქვთ შექმნილი, რაც მერვე საპყრობილის ყველა პატიმარს. გავაკეთე და ძალიან გადაწყვეტ. მე პირადად მოვინახულე ექვსივე პირი იმ საკნებში, სადაც ისინი ამ მომენტისთვის იმყოფებიან. ამ მომენტისთვის ყველა მათგანი უზრუნველყოფილია ნორმალური საცხოვრებელი პირობებით. კვების სტანდარტი, ზეინობის უფლება, ოთახის განიავება, განათება, პირადი ჰიგიენა, ექიმთან კონტაქტის უფლება, ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, არც ერთი წერილობითი საჩივარი ამ ექვსი ადამიანის მხრიდან არ არის რეგისტრირებული დაწესებულების ადმინისტრაციაში, რაზეც ჩვენ ვთქვათ, რეაგირება შეიძლება მოგვეხდინა. პირად საუბრებში კი მათ გამოთქვეს რამდენიმე პრეტენზია, რომელიც დაუყოვნებლივ იქნა მოგვარებული.